მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, MED-FM 103.3 ეთერშია საავტორო გადაცემა ადამიანები განსხვავებული შესაძლებლობებით. მე ვარ მაია ასაკაშვილი. გადაცემის მთავარი თემებია დასწავლის უნარის დაქვეითება, მეტყველებისა და კომუნიკაციის პრობლემები, მსხვილი ნატიფი მოტორიკის ვიზუალურ სივრცითე აზროვნების განვითარება, არასასურველი ქცევის მართვა, როგორ დავეხმაროთ ბავშვს განავითაროს სწავლისთვის საჭირო უნარები, რეკომენდაციები. გადაცემის სტუმარია ნევროლოგიისა და ნეიროფსიქოლოგიის ინსტიტუტის ნეიროფსიქოლოგი პროფესორი თამარ გაგოშიძე. მოგესალმებით ქალბატონო თამარ. მოგესალმებით. მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ძვირფასო რადიო მსმენელებო, მე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის ტელეფონის ნომრებს 2421003. იყავით აქტიურები, მოგწერეთ, დაგვიკავშირდით პირდაპირ ეთერში, დასვით შეკითხვებით, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ქალბატონო თამარ, ბავშვის ფსიქიკური განვითარება მოგახსენებათ რთული პროცესია, რომელიც მოიცავს ბავშვის შეგრძნებების, მოძრაობების, შემეცნებითი სფეროს, მეტყველებისა და ემოციური სფეროს ჩამოყალიბებასა და დახვეწას. ბავშვის განვითარების პროცესი რთული და მრავალმხრივია. მისი ნორმალური ფსიქიკური განვითარება განუყოფელია მისი ფიზიკური განვითარებისა და ცენტრალური ნერვული სისტემის მომწიფებისგან. ყოველი ასაკობრივი პერიოდი ხასიათდება ფსიქიკური პროცესების, ქცევისა და ფიზიკური შესაძლებლობების თავისებურებებით. ამ კანონზომიერებიდან გადახრა იწვევს განვითარებაში ჩამორჩენას და ამა თუ იმ უნარების განვითარების დაგვიანებას. რა არის ამის გამომწვევი მიზეზი? რა გარემო ფაქტორები მოქმედებენ ბავშვის განვითარებაზე? დიდი მადლობა ქალბატონო მაია მოწვევისთვის. განვითარებაზე მოქმედებს როგორც ბიოლოგიური ფაქტორები, ასევე გარემოსოციალური ფაქტორები, მაგრამ ისაც თქვენ ახსენეთ კერძოდ განვითარების შეფერხება, დაგვიანება იმის გამო, რომ ან ცენტრალური ნერვული სისტემა არ არის მომწიფებული, ან დროულად ვერ მწიფდება. ეს უფრო ბიოლოგიური ფაქტორები განაპირობებენ. მით უმეტეს დღეს, როდესაც ძალიან ბევრი მავნე ზემოქმედება შეიძლება იყოს მოსლადყოფნის პერიოდში და ორსულ ქალზე დაწყებული საკვებით, დამთავრებული ჰაერით და სხვადასხვა მავნე ტერატოგენული ზემოქმედებით ნაყოფზე. ამას გარდა უკვე შემდგომში უკვე პოსტნატალურ პერიოდში შეიძლება იყოს ესეთივე ფაქტორები, ინფექციები, ვირუსული, სხვადასხვა ინფექციები და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს სოციალურ გარემოსაც. მაგალითად, სრულიად ჯანმრთელი ბავშვი შეიძლება დეპრივირებულ მდგომარეობაში, ანუ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მას არ აქვს მეტყველებით გამდიდრებული გარემო, შეიძლება შეფერხდეს მისი მეტყველების განვითარება. შესაბამისად, ეს ცნობილი დავა იმის შესახებ რა არის წამყვანი ბიოლოგიური ფაქტორი თუ სოციალური ფაქტორი დღესაც გრძელდება, მაგრამ ძალიან ბევრი მეცნიერი თვლის, რომ ეს ორივე ფაქტორი არის ძალიან მნიშვნელოვანი სრულფასოვანი განვითარებისთვის. და ამიტომ შეზღუდული შესაძლებლობა შეიძლება იყოს შეზღუდული შესაძლებლობა, მაგრამ სოციალურ გავლენას და საზოგადოებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ოჯახს და საზოგადოებას იმისთვის, რომ კომპენსირებული იყოს ეს შეზღუდული შესაძლებლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ. რა თუ შეიძლება მსმენელს განუმარტოთ, რა არის დასწავლის უნარის დაქვეითება? იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე არასწორად ინტერპრეტირება ამ ტერმინის და სხვადასხვა იარლიყების მიწებება ბავშვებისადმი, რომელთაც აქვთ სწავლის უნარი დაქვეითებული. სხვათა შორის დასწავლის უნარის დაქვეითებას იარლიხსაც ვერ აწებებენ, იმიტომ რომ უბრალოდ მისი იდენტიფიკაცია ვერ ხერხდება ხოლმე. რა არის დასწავლის უნარის დაქვეითება? ეს არის ფაქტიურად მიზანმიმართული დასწავლის შეფერხება, ვთქვათ ესე, ანუ იმუნარების შეფერხება, რომელიც ჭირდება აკადემიური ჩვევების ათვისებას, წერას, კითხვას და ანგარიშს. ჩვენი ფსიქიკა ფაქტიურად შენდება ისევე როგორც შენობა შენდება, უნდა იყოს ფუნდამენტი, საბაზისო უნარები, ანუ ის პროცესები, რომელიც არ ჭირდება ჯერ წერას, კითხვას და ანგარიშს, მაგრამ მათ გარეშე წერა, კითხვას და ანგარიშს ვერ ისწავლით, ამაზე ჩვენ გვექნება ალბათ საუბარი და ამაზე უკვე შენდება ამ ფუნდამენტზე პირველი, მეორე, მესამე და ასე შემდეგ სართულები. უკვე ის აკადემიური ჩვევები, რომელსაც ჩვენ სკოლაში ვეუფლებით და დასწავლის უნარის დაქვეითება სწორედ არის
აი ამ საბაზისო ელემენტარული უნარების განვითარებაში შეფერხება, რომელიც მერე შემდგომში იწვევს წერა-კითხვის და ანგარიშის პრობლემას, მაგრამ ინტელექტი ამ ბავშვების, ანუ ინტელექტუალური პოტენციალი არის ჩვეულებრივი ნორმალური და აი ეს არის სწორედ პრობლემა. გარედან ამ ბავშვებს არ ეტყობათ გარეგნულად, რომ რაიმე პრობლემა შეიძლება ქონდეთ და ამიტომ უკვე პირველკლასელ ბავშვს ეწებება იარლიყი, ეს არის ზარმაცი. პირველკლასელი ზარმაცი ბავშვი არ არსებობს. მას აუცილებლად აქვს პრობლემა და ამიტომ ინათლება ფაქტიურად ზარმაცად. და შესაბამისად პრობლემა რა შემდგომარეობს დასწავლის უნარის დაქვეითების, რომ სკოლამდე ეს პრობლემა არ ჩანს, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ბავშვია თითქოს, თუმცა მე მინდა მაინც ამაზე საუბარი, რომ სკოლამდეც შეიძლება ამის იდენტიფიკაცია, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. შესაბამისად, ესეთი განსხვავება ინტელექტუალურ პოტენციალსა და აკადემიურ მიღწევებს შორის აიძლევა იმ მოვლენას, რასაც ჩვენ ვუწოდებთ, იმ მდგომარეობას, რასაც ვუწოდებთ დასწავლის უნარის დაქვეითებას. ძალიან დიდი მადლობა. გაბატონო თამარა, არსებობს მიდგომა, რომლის მიხედვითაც დასწავლის უნარის დაქვეითება და გონებრივი ჩამორჩენილობა, ანუ ინტელექტუალური შეზღუდვა სინონიმური ცნებებია. არსებობს განსხვავება IQ-სა და მიღწევის დონეს შორის. რა განსხვავებაა მათ შორის? თქვენ ძალიან რთული შეკითხვა დამისვით, რატომ? იმიტომ რომ ამერიკული სივრცე და ევროპული სივრცე ამას განსხვავებულად აკეთებენ ამის დეფინიციას. ამერიკულ სამეცნიერო ლიტერატურაში ეს არის ორი განსხვავებული კატეგორია და მეც პირადად ჩემ პრაქტიკაში ზუსტად აი ესეთ დეფინიციებს ვეყრდნობი, ანუ ესეთ განსაზღვრებებს, რომ ბუნებრივი ჩამორჩენილობა, ჩამორჩენა ეს არის გლობალური შეფერხება, ანუ ყველა უნარი არის შეფერხებული და განსაკუთრებით უმაღლესი ფუნქციებია შეფერხებული და ელემენტარული ბევრად უფრო შენახული, მაგალითად აღქმა, ელემენტარული მეხსიერება ძალიან კარგად შენახულია გონებრივი ჩამორჩენის დროს და აი ზუსტად დასწავლის უნარის დაქვეითობის დროს პირიქით უმაღლესი უნარები არის უფრო განვითარებული ვიდრე ელემენტარული. აი ცოტა ესეთი უცნაური მოვლენაა ეს და ევროპულ სივრცეში ითვლება ეს სინონიმად პრინციპში, აი ამ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით. არ ვიცი ეს რას უნდა მივაწერო, თუმცა ICD, ანუ ისეთ სახელმძღვანელოებში, როგორიც არის დიაგნოსტიკური კრიტერიუმების სახელმძღვანელოები, ამერიკული DSM და ICD, ეს ორი განსხვავებული კატეგორია. ანუ განსხვავებული დიაგნოზი ისმევა ამ ორი მდგომარეობის შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა თამარ. დასწავლის უნარის დაქვეითების ხარისხის დასადგენად ინტელექტის კოეფიციენტის საზომი გამოიყენება. რამდენი ხარისხის არსებობს დასწავლის უნარის დაქვეითება? იცით რაშია საქმე? ინტელექტის კოეფიციენტის საზომი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ დასწავლის უნარის დაქვეითების შესახებ გავაკეთოთ დასკვნა, რატომ? იმიტომ რომ ინტელექტის შეფასება ჩვენ საშუალებას არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვნახოთ ბავშვის სუსტი და ძლიერი მხარეები, მისი უფრო ფართო არეალში მოქმედების საშუალებები და გარდა ამისა, ინტელექტის ტესტი ჩვენ არ გვაძლევს იმის საშუალებას ვნახოთ ბავშვის რეალური მიღწევები აკადემიურ აქტივობაში, ხო, როგორიც არის წერა-კითხვა და დაუშვათ ანგარიში. მაგრამ ინტელექტის ტესტი არის აუცილებელი, მაგრამ არასაკმარისი პირობა. ჩვენ ვნახულობთ ამით ბავშვის პოტენციალს, ადამიანის პოტენციალს, ინტელექტუალურ პოტენციალს, მისი გონიერების პოტენციალს და აუცილებელი ასევე მიღწევის ტესტები, ანუ სპეციალური შეფასების საშუალებები კითხვაში, წერაში და ანგარიში, ასაკების მიხედვით, რაც სხვათა შორის პრობლემაა საქართველოში. პრინციპში ორივე პრობლემაა, ორივე საზომის ეს ადაპტაცია ქართულ პოპულაციაზე, მაგრამ ეს არის აუცილებელი ორი საზომი. ძალიან დიდი მადლობა, გაბატონო თამარ. ახლა დროებით ჩვენ გავდივართ ეთერიდან, რეკლამის დროა ჩვენს ეთერში. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ცოტა ხანში ჩვენ დაგიბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენს სტუმართან ერთად. გაბატონო თამარ, ჩვენ
საუბრობდით ინტელექტუალური დონის ცოდნაზე, ცოტა ზოგ შემთხვევაში ინტელექტუალური დონის ცოდნა ძალიან ცოტას გვეუბნება იმის შესახებ, თუ ვინ არის ადამიანი, ის ადამიანი, ვისაც და რა სახის დახმარება სჭირდება მას, რა სახის მხარდაჭერა, რამდენად დამოუკიდებელია იგი, როგორ შეიძლება სრულად შეფასდეს ინტელექტუალური შეფერხების მქონე ადამიანი თუ ბავშვი. სხვათა შორის განსხვავებული სტრატეგიაა ხოლმე დასწავლის უნარის დაქვეითების შემთხვევაში და გონებრივი ჩამორჩენის შემთხვევაში. დასწავლის უნარის დაქვეითების შემთხვევაში აუცილებელია თუ ეჭვი გვაქვს გარდა ინტელექტის ტესტისა, აუცილებლად უნდა შევაფასოთ ამ ბავშვის მიღწევა აკადემიური მიღწევები, ანუ სხვანაირად რო ვთქვათ, ხო, როგორ წერს, როგორ კითხულობს, როგორ ანგარიშობს, სადა აქვს პრობლემა, რა არის ის სირთულე, რომელსაც ბავშვი აწყდება კითხვის დროს, ან წერის დროს, უბრალოდ რო ვერ კითხულობს, ან არ კითხულობს, ეს არ არის დიაგნოზი. დიაგნოსტიკური პროცესი ზუსტად იმას გულისხმობს, რომ ჩვენ გავარკვიოთ, რატომ ვერ კითხულობს ეს ბავშვი და სხვათა შორის ძალიან ხშირად ჩვენთან ბავშვები მოდიან, უბრალოდ მშობლები მოგუმართავენ, არა უშუალოდ კითხვის წერის ან ანგარიშის პრობლემებით, ანუ არა დასწავლის პრობლემებით, არამედ ქცევის პრობლემებით. დასწავლის უნარის დაქვეითების ყველაზე დიდი უარყოფითი და ნეგატიური შედეგი იცით რა არის? ის რომ ბავშვს აქვს ემოციური და ქცევითი პრობლემები. ბავშვმა ყველაზე უკეთესად იცის რა შეუძლია და რა არა, ის ხედავს, რომ თავის კლასელებთან მიმართებაში ძალიან ჩამორჩება და თავი ძალიან ესეთი არასრულფასოვანი ადამიანი გონია, ძალიან დაბალი თვითშეფასება აქვს და ეს იწვევს ქცევის პრობლემებს. მე ძალიან ბევრი შემთხვევის მაგალითის მოყვანა შემიძლია, მაგალითად მე-4, მე-5 კლასელი ბავშვები, რომლებიც უბრალოდ ქცევის პრობლემების გამო მოყავთ მშობლებს ჩვენთან აღმოჩნდება, რომ მას უბრალოდ კითხვის პრობლემა აქვს, ან უბრალოდ ანგარიშის პრობლემა და ეს არ ჩანს. იმიტომ რომ ეს ბავშვი ისე ახერხებს, რომ კარგად ახერხებს ამის დამალვას, თქვათ ესე, თავის ურჩევნია რომ იყოს ზარმაცი, ვიდრე სულ მიაჩნდეთ, რომ ის არის სულელი, თვითონ ყოველ შემთხვევაში ესე ფიქრობს. ხოლო რაც შეეხება გონებრივი ჩამორჩენის დიაგნოსტიკას, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ცხადია, ინტელექტის ტესტი არის აუცილებელი, მაგრამ გარდა ამისა, ჩვენ გვჭირდება ადამიანის ზუსტად რაც თქვენ ახსენეთ, ხო? ფუნქციონირების ხარისხი შევაფასოთ. ანუ როგორ არის ადაპტირებული გარემოსთან ასეთი ადამიანი. შესაბამისად, ჩვენ გვჭირდება ადაპტაციური ქცევების შესაფასებელი ტესტი და საქართველოში გითხარით კიდეც არის დიდი პრობლემა ამ ტესტებით და სხვათა შორის ახლა გამოცდების ეროვნულ ცენტრმა მეც ვიყავი კონსულტანტი. ადაპტაცია გააკეთა ზუსტად ვაინლენდის ტესტის ადაპტაციური უნარების შესაფასებელი ტესტი, რაც არის მნიშვნელოვანი. დიახ, აი გონებრივი ჩამორჩენის შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, უმეტეს შემთხვევაში, როდესაც დასწავლის უნარის დაქვეითების მქონე ბავშვის შემთხვევაში, როდესაც ხდება ინკლუზია, ახლა შერჩეულია საპილოტო სკოლები მოგეხსენებათ და ზოგ შემთხვევაში ხდება ხოლმე თავის მოწონება, რომ ინკლუზია ზოგ შემთხვევაში არის თითქოს წარმატებული, მაგრამ დასწავლის უნარის მქონე ბავშვთა შემთხვევაში ზოგჯერ არის ის, რომ არ მიეწოდება სერვისი შესაბამისად, რაც ჭირდებათ, ანუ ბენეფიციართა საჭიროების მიხედვით, პედაგოგების არასაკმარისი ცოდნით გამოირჩევიან და იმ უნარჩვევებით, რაც უნდა გააჩნდეთ მათ დასწავლის უნარის მქონე ბავშვებთან მუშაობის პროცესში და ასეთ შემთხვევაში, ასეთ ბავშვებს ექმნებათ პრობლემები სკოლაში. როგორ უნდა ხდებოდეს ინდივიდუალური საგანმანათლებლო გეგმის შედგენა და ზოგად საგანმანათლებლო სასწავლო გეგმის მოდიფიცირება ბავშვთა საჭიროებებზე. როგორ უნდა დავეხმაროთ ბავშვს განავითაროს სწავლისთვის საჭირო უნარები? ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა ქალბატონო მაია, იმიტომ რომ უბრალოდ ესეთი ბავშვები ვერ ხვდებიან იმ არეალში, რასაც ინკლუზიური განათლება ქვია. იმიტომ რომ ასეთი ბავშვები დიდად არ გამოირჩევიან ჩვეულებრივი ბავშვებისაგან. აღმოჩნდება უბრალოდ ჩვენ ერთ დღეს რომ ისინი ვერ კითხულობენ, ან უჭირთ წერა, ან უწით მათემატიკის ათვისება და შესაბამისად ძალიან ჩამორჩებიან შემდგომში სწავლაში. ამიტომ
რეალურად ეს მდგომარეობა მე მიყვარს ხოლმე ამ ტერმინის გამოყენება არათვალსაჩინო შეზღუდული შესაძლებლობაა ეს არ ჩანს თვალსაჩინოდ ვერ დაინახავ ამას აი ესე გამოკვეთილად როგორც შეიძლება სხვა გამოხატული შეზღუდული შესაძლებლობების შემთხვევაში იყოს და ამ თვალსაზრისით ასეთი ბავშვები უფრო ტრაგიკულები არიან იმიტომ რომ იარლიხს მიწებებაზე კი არ არის საუბარი ამ შემთხვევაში უბრალოდ იარლიხს აწებებენ როგორც ზარმაც როგორც უპასუხისმგებლოს როგორც უცოდინარს უინტერესოს და შესაბამისად ამიტომ დახმარების სტრატეგია ინკლუზიური განათლების თვალსაზრისით არც დგას ამ ბავშვების შემთხვევაში დღის წესრიგში. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვის შეფასებას. ეს ბავშვი ვიღაცამ უნდა შეაფასოს. მასწავლებლებს დღეს არ აქვთ ის დაუშვათ განათლება, რომ შეაფასონ, ახლა ჯერჯერობით არც ევალებათ ფსიქოლოგიური შეფასება. ფსიქოლოგი ყველა სკოლას არ წავს. მაგრამ მასწავლებელმა უნდა კარგად გაარკვიოს, რატო ვერ ახერხებს ეს ბავშვი იმ მასალის დაძლევას, რომელსაც ის აწოდებს ბავშვს გაკვეთილზე. კარგი მასწავლებელი ყოველთვის ახერხებს ამის მოძიებას, ამის გარკვევას, ამის ანალიზს. მხოლოდ იმის შემდეგ, როდესაც მოხდება იდენტიფიკაცია და დიაგნოსტირება, სადა გვაქვს პრობლემა, მარტო ამის შემდეგ არის შესაძლებელი დახმარების სტრატეგიის შემუშავება. ჩვენ შეიძლება შევემუშაოთ დახმარების სტრატეგია, მაგრამ იქ და იმ დოზით ვერ ვეხმარებოდეთ, რაც საჭიროა. ამიტომ პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი მაინც არის დიაგნოსტირება. ანუ შევაფასოთ ბავშვი და ვნახოთ სადა აქვს პრობლემა. მხოლოდ ამის შემდეგ, როცა ჩვენ ვნახავთ ძლიერი მხარეები, სადა აქვს, მხოლოდ ზუსტი არა. ჩვენ დეფიციტზე არ უნდა ვიყოთ ორიენტირებულები. ჩვენ ვიცით რა აქვს მაგ ძლიერი მხარე და შემდგომში უკვე ძლიერ მხარეზე დაყრდნობით ვცდილობთ ზუსტი მხარეების აღმოფხვრას. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ, მსმენელია ხაზზე, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში. გამარჯობა თქვენ სტუმარს. კითხვა მინდა დავსვა. როცა შეშმო პირს აქვს რაღაცა კომუნიკაციის პრობლემა და უჭირს საზოგადოებასთან ურთიერთობა, რა რეკომენდაციას მივცემდით ამ საკითხთან დაკავშირებით? მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან დიდი მადლობა. კომუნიკაციის პრობლემა ბევრი სხვადასხვა მიზეზით შეიძლება იყოს გამოწვეული. შეზღუდული შესაძლებლობა გააჩნია, რა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობა აქვს? რა ტიპის შეზღუდული შესაძლებლობა აქვს ადამიანს და გააჩნია რა ტიპის კომუნიკაციის პრობლემა აქვს. სურვილი არ აქვს, სურვილი აქვს და ვერ ახერხებს კომუნიკაციას, სურვილიც აქვს, ახერხებს კიდეც, მაგრამ ეს რაღაცა ესეთი არაადეკვატურად გამოიყურება. ბევრი სხვადასხვა ვარიანტი არსებობს, ამიტომ ერთი რეცეპტი არ არსებობს. ეს ინდივიდუალურია, ბუნებრივია. კომუნიკაციის პრობლემა. როდესაც სურვილი არ აქვს. როდესაც სურვილი არ აქვს, ეს არის ერთი საკითხი, დაუშვათ აუტისტური სპექტრის აშლილობების შემთხვევაში, ხო, როცა არ აქვს სურვილი დიდად გარემოსთან ურთიერთობის. ამ შემთხვევაში ჩვენ სხვა სტრატეგიას უნდა მივმართოთ, ანუ უნდა ვეცადოთ ძალიან, რომ ადამიანს აღვოძრათ ეს სურვილი, მაქსიმალურად აქტიურები უნდა ვიყოთ ასეთ ადამიანთან ურთიერთობაში და ვასწავლოთ აი ესე მიზანმიმართულად კომუნიკაცია. პატარ-პატარა დავალებებით, გავარჯიშებით და ჩვევის დონეზე, რომ ადამიანმა ისწავლოს სიტყვაზე მისხმება, სოციალური აი ჟესტები, დამშვიდობება, სხვისი სოციალური ჟესტის წაკითხვა და ასე შემდეგ. ეს ერთი საკითხია. მეორე არის, როდესაც ადამიანს უჭირს კომუნიკაცია, მაგალითად, მეტყველების შეფერხების და დარღვევების დროს, ხო, მას უნდა კომუნიკაცია, მაგრამ იმის გამო, რომ სიტყვით ხორციელდება ეს კომუნიკაცია, მას ეს არ შეუძლია, ან უჭირს ძალიან, შესაბამისად, ეს არის სხვა საკითხი. უბრალოდ არსებობენ ძალიან მორწყვი ადამიანებიც, შეზღუდული შესაძლებლობებისაც, რომელსაც თითქოს არ აქვს არც მეტყველების პრობლემა, მაგრამ ჯანმრთელი მორწყვი ჯანმრთელი, ხო და ადამიანებს, რომელსაც აქვს დაბალი თვითშეფასება, გარემოში ან სოციალური შიში უბრალოდ. ეს სხვადასხვა რაღაცებია და ამიტომ, როდესაც ვიცით ჩვენ მიზეზი, მე შესაბამისად ამის მიხედვით უკვე ვააქტიურებთ ადამიანს, მაგალითად, მეტყველების შეფერხება, ვისაც აქვს, ის დახმარება ჭირდება მას ელემენტარულად, მეტყველების თერაპია, სპეციალური სავარჯიშოები, რომელიც მას
ხელს შეუწყობენ მეტყველების განვითარებაში. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონო თამარ, ექსპრესიული მეტყველება ეს არის აზრის სიტყვებში ჩამოყალიბების უნარი, უბრალოდ ინფორმაციას ვაწვდით მსმენელს, უფრო გასაგები იყოს ტერმინები. იგი მოიცავს სიტყვის არტიკულაციას, ფრაზის სინტაქსურ აგებას, თხრობას. ექსპრესიული მეტყველების ფუნქცია აზრისა და ემოციის გადაცემა, გაზიარება მოსაუბრისთვის. ამ უნარის განვითარება აუცილებელია სასკოლო მზაობისთვის. როგორ ხდება ამ მიმართულებით მუშაობა, ანუ ექსპრესიული მეტყველების განვითარება? სხვათა შორის მინდოდა მე მეხსენებინა აღმენიშნა ერთი რამ დასწავლის უნარის დაქვეითებაზე. არსებობს რამდენიმე ფორმა დასწავლის უნარის დაქვეითების და ერთ-ერთი არის ვერბალური ტიპის დასწავლის უნარის, ანუ მეტყველებით გაშუალებული უნარების პრობლემა ამ შემთხვევაში და მეორე ტიპის არის არავერბალური, ანუ მხედველობით სივრცითი უნარების პრობლემა ამ შემთხვევაში. და აი მეტყველების ექსპრესიული დარღვევა, ანუ როდესაც ადამიანს უჭირს ჩამოყალიბება სიტყვებში, აზრის ჩამოყალიბება, განსხვავდება დასწავლის უნარის დაქვეითებისაგან, იმიტომ რომ დასწავლის უნარის დაქვეითების მქონე პირს მეტყველების პრობლემა საკუთრივ ასე გამოხატული არა აქვს. მას ვერ დავებრალებთ ჩვენ რომ უჭირს აზრის ჩამოყალიბება, მაგრამ დახსოვება სიტყვების მეტყველებით გაშუალებული შინაარსის წაკითხulis გააზრება, დაუშვათ ბგერების გამორჩევა სიტყვებში, ასეთი რაღაცები ცხადია მას უჭირს. ამიტომ ექსპრესიული მეტყველების განვითარების დარღვევა განსხვავებული კატეგორიაა და ის იმ წლებში შეიძლება უკვე აღმოვაჩინოთ, როდესაც ბავშვი პატარაა და როდესაც ის უკვე ეუფლება მეტყველებას, აი აგვიანებს მეტყველებას. ან ისე საუბრობს, რომ გარშემო არავის არ ესმის, მარტო დედიკოს ესმის მისი საუბარი, ანუ არტიკულატორული პრობლემა აქვს. 2 წლის ასაკში, როდესაც ბავშვი ფრაზას ვერ აბავს და ორსიტყვიან წინადადებას ვერ ამბობს და მით უმეტეს 2 წლინახევრის ასაკში ეს არის უკვე მეტყველების დაგვიანება და საჭიროა მნიშვნელოვანი ჩარევა. და ჩარევაში ქვას გულისხმობ, ეს არის საბავშვო სკოლამდელი განათლების საკითხი ამ შემთხვევაში, საბავშვო ბაღშიც უნდა იყოს მეტყველებით გამდიდრებული გარემო და ოჯახშიც უნდა იყოს მეტყველებით გამდიდრებული გარემო. დროული ჩარევა ნიშნავს ამას, რომ ჩვენ უნდა ველაპარაკოთ ბავშვებს, წავუკითხოთ, მოვუყვეთ, სურათები დავათვალიერებინოთ. საბავშვო ბაღში ძალიან ბევრი ბავშვია და მასწავლებლებს ამის დრო და საშუალება ხშირად არ აქვს. სახლში, ოჯახში კიდე მშობლები მუშაობენ, გვიანდაღლილები მოდიან და ამის საშუალება არ აქვს. შესაბამისად, ბავშვი იზრდება აბსოლუტურად უმეტყველო გარემოში და თუ ბავშვს ოდნავ მაინც პრობლემა აქვს მეტყველების, ოდნავ მაინც, მას სერიოზული პრობლემები შეექმნება სამეტყველო და უკვე სკოლაში შესვლისას ძალიან ხშირად ყოფილა ჩვენთან შემთხვევები, როდესაც მოყავთ 6 წლის ბავშვი, რომელიც ვერ ლაპარაკობს, ან ძალიან უჭირს ლაპარაკი და ის არის სკოლაში შესასვლელი. ზოგ შემთხვევაში მშობლები თვლიან ხოლმე, რომ გვიან დაიწყოს თქვა ბიჭების შემთხვევაში განსაკუთრებით ლაპარაკს და ელოდებიან ეს დრო როდის დადგება. თავისით დაილაპარაკებს. ვიღაცები თავისით დაილაპარაკებენ, მაგრამ ჩვენ ვერ დაველოდებით ამას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევაა ზუსტად ისეთი, როდესაც მეტყველების ექსპრესიული დარღვევა, ანუ როდესაც ბავშვი კარგად ვერ ლაპარაკობს და ვერ გამოხატავს 5 წლის და 4 წლის ასაკში თავის აზრს სიტყვებში, შემდგომში მას წერა-კითხვის პრობლემა ექმნება სერიოზული. ამიტომ ის უკვე მერე შემდგომში ფასდება როგორც დასწავლის უნარის დაქვეითება და ძალიან ბევრი შემთხვევა შემეძლია გავიხსენო ბავშვი რომელიც მოყავთ დასწავლის პრობლემებით შემდგომში უკვე მშობლისთვის კარგად რომ გამოგვიკითხავს აღმოჩენილა რომ ისინი არათუ აგვიანებდნენ მეტყველებას არამედ უჭირდათ ძალიან მეტყველება ზღაპრის შინაარსის გადმოცემა სურათების დათვალიერება არ მოწონდათ ამბავს ვერ მოყვებოდნენ და ასე შემდეგ ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო თამარ ჩვენ საუბრობდით დროულ ჩარევაზე რამდენად მნიშვნელოვანია ნებისმიერი ნოზოლოგიის შემთხვევაში რომ უფრო მეტად ის გავხატოთ ბავშვი ანუ დროული ჩარევით შესაბამისი დახმარება გაუწიოთ და თქვენ ცოტა ხნის წინ საუბრობდით რომ არსებობს სახელმწიფო პროგრამა რომლის მსმენელისთვის რომ უფრო გასაგები გახდეს ეს ანუ ვის უნდა მიიმართო რა სახელმწიფო პროგრამა სკოლამდელი ასაკის ბავშვებისთვის რომ მოხდეს დროული ჩარევა და მშობლებმა არ დააგვიანონ. ზუსტად იმიტომ რომ
ადრეული განვითარებაში ან პროცესში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროულად აღმოჩენას, იმიტომ რომ ნერვული სისტემა მოქნილია ამ შემთხვევაში პრობლემა დროულად თუ აღმოჩნდება, მას დროულად ეშველება. ამიტომ სახელმწიფო ძალიან კარგი ინიციატივა გამოიჩინა ფაქტიურად და ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს ამ პროგრამას. ეს არის პრევენციული პროგრამა სხვათა შორის და ზუსტად ეს არის კარგი პრევენცია დროული აღმოჩენა პრობლემის და შემდგომში მისი ნიველირება, ან მისი შემცირება. ეს არის ბავშვთა ასაკის განვითარების დარღვევების ადრეული დიაგნოსტიკა და პრევენცია. ესე ქვია ამ პროგრამას. ამ პროგრამას ახორციელებს ჩვენი ნევროლოგიის და ნეიროფსიქოლოგიის ინსტიტუტი. 6 წლამდე ასაკის ბავშვების შეფასება ხდება ნევროლოგის და ნეიროფსიქოლოგის მიერ და მშობელს მიეწოდება ესეთი წერილობითი სახით ჯერ ფსიქოგანათლება უტარდება საკუთარ შულთან დაკავშირებით, ანუ თუ აქვს პრობლემა, რა ტიპის პრობლემაა და როგორ შეიძლება ამ პრობლემის დაძლევა და მას მშობლებს ეძლევათ ოჯახში განსახორციელებლად ბავშვზე ორიენტირებული სპეციალური თამაშის სავარჯიშოები. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან სასიამოვნო ინფორმაცია. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ დროებით გავდივართ ეთერიდან, რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და ცოტა ხანში დაგიბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად. ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენ დაგიბრუნდით ჩვენ მსმენელთან ერთად. მე შეგახსენებთ ჩვენი გადაცემის ტელეფონის ნომრებს 242-1003 დაგვიკავშირდით. პირდაპირ ეთერში დასვით შეკითხვებით, თქვენი მოსაზრება ჩვენთვის მნიშვნელოვანია. ხალხთან თამარ, ჩვენ საუბრობდით დასწავლის უნარის დაქვეითებაზე და ბავშვებზე, რომელთაც უჭირთ კითხვისა და წერის პრობლემა აქვთ საერთოდ და რა სტრატეგიები შეიძლება იქნას გამოყენებული კითხვისა და წერის ათვისების უნარის გასაუმჯობესებლად, რა რეკომენდაციებს მისცემთ როგორც პროფესიონალი? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, იმიტომ რომ კითხვის სტრატეგიები ჩვეულებრივ ბავშვებსაც სჭირდებათ. კითხვის სწავლა და დასწავლა რეალურად და კითხვის უნარის განვითარება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უნარია. კითხვა ხო? და შესაბამისად მისი განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვათა შორის საქართველოს ამ წიგნიერების კვლევაში რო იყო ჩართული 2011 წლის მონაცემებით, ჩვენ საკმაოდ უკანა ვართ კითხვის მიღწევების თვალსაზრისით სხვა ქვეყნებთან შედარებით და ეს პრობლემა კითხვის სტრატეგიების სწავლება ჩვეულებრივ ბავშვებს შიც არის არათუ შეზღუდული შესაძლებლობა როცა აქ ადამიანს კითხვაში ამ სტრატეგიების გამოყენება უნდა იცოდეს მასწავლებელმა. ჩვენ ორ ნაწილად შეიძლება ეს შეკითხვა გავყოთ, ხო? ერთი ის რაც უნდა იყოს, ის რაც მასწავლებელმა უნდა გააკეთოს სკოლაში, როგორ უნდა ასწავლოს კითხვა პირველ კლასში, მეორე კლასში, მესამე კლასში და ასე შემდეგ და ეს არის მთელი მეცნიერება, ამას აქვს თავისი მეცნიერული, ფაქტზე დაფუძნებული კვლევები უდევს ამას საფუძვლად და შესაბამისად სტრატეგიებიც ესეთია. მაგალითად პირველ კლასში მე მეჩვენება ყოველ შემთხვევაში ეს ჩემი პირადი აზრია, მე მგონია რომ მასწავლებლები ძალიან სწრაფად გადადიან ასოების ცნობიდან უცბად მთლიანი მარცვლებზე და მე კითხვაზე. მოსამზადებელი სამუშაო არც საბავშვო და მით უმეტეს არც სკოლაში იმისთვის რომ ბგერა და ასო ბავშვმა დააკავშიროს არ ტარდება ფონოლოგიურ უნარებს, ანუ სიტყვაში ბგერის გარჩევას და ბგერების სიტყვაში გაერთიანებას აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა კითხვაში. თუ ეს უნარი არა აქვს ბავშვს განვითარებული, ვერ წაიკითხავს. შესაბამისად, საბავშვო ბაღში ამას დრო არ ეთმობა და იქ თუ ასწავლიან ბავშვებს რაღაცეებს, ასწავლიან წერა-კითხვას იქაც, უბრალოდ ცდილობენ რომ ასოები ასწავლონ, ცდილობენ რომ უკვე რაღაც კითხვას ასწავლონ, ხო, მოსამზადებელ საბავშვო სკოლისთვის მოსამზადებელ ჯგუფებში ვთქვათ ასე. და სკოლაში ძალიან სწრაფად, ასე მიზანმიმართულად სწრაფად გადადიან უკვე საკუთრივ კითხვაზე. კითხვის ავტომატიზაცია ერთია, როცა შენ უბრალოდ კარგად კითხულობ და მეორეა წაკითხulis გააზრება. ბავშვები, ვინც კარგად კითხულობენ თითქოს, მე წაკითხulis გააზრება უჭირთ და ეს არის კითხვის პრობლემა. არიან ბავშვები კითხვის თქვა დისლექსიით, ხო? დისლექსიას კითხვის უნარის დაქვეითებით თქვათ ესე, რომლებიც ავტომატურად თითქოს კარგად კითხულობენ, მაგრამ აზრი ვერ გამოაქვთ, ვერანაირად. და არიან ბავშვები, რომლებიც ვერც კითხულობენ.
და მარცვალ ან ასო კითხულობენ მეორე და მესამე კლასში. აი რა მეთოდი უნდა იქნას გამოყენებული ასეთ შემთხვევაში? ძალიან მრავალფეროვანი მეთოდები არსებობს და თუ ჩვენ არ ვიცით მიზეზი, რა ფაქტორია ის, რის გამოც ბავშვი ვერ კითხულობს. ეხლა ბევრი ფაქტორი შემიძლია ჩამოგითვალოთ. მაგალითად, ბევრი პროცესია, რომელიც კითხვაში მონაწილეობს. თვალის გაყოლება, ელემენტარული. არიან ბავშვები, რომელიც ხტუნავენ ერთი სტრიქონიდან მეორეზე, უბრალოდ თვალს ვერ აყოლებენ სტრიქონს, ეს ერთი პრობლემაა. ფონოლოგია რაც ვახსენე, ანუ სიტყვაში ბგერებს ვერ არჩევს ეუნები რა არის კ, უ და გეუნება არის კაკალი სიტყვაზე. ეს ერთი მუშა მეხსიერება, ანუ ტიპიური კომპიუტერული მეხსიერება, ოპერატიული მეხსიერება. ჩვენ, როდესაც რაღაცას ვაკეთებთ, ჩვენი უშუალო მიმდინარე მეხსიერება იტევს რაღაცა რაოდენობას ინფორმაციისას. თუ ეს რაოდენობა თავში არ აქვს, შენ ბოლომდე იმ საქმეს ვერ გააკეთებ. კითხვის დროს ასეთი ბავშვი ბოლოში რო ჩადის წინადადების თავში რა იყო არ ახსოვს. მხედველობით სივრცითი ანალიზი, ბ და გ ერთმანეთსაგან რო განასხვავოს ბავშვმა ვიზუალურად, ეს ვიზუალური გარჩევის უნარი უნდა გააჩნდეს. და ასე შემდეგ, ანუ რამდენი შეიძლება, ბევრი შეიძლება პროცესი ჩამოვთვალო მე ფსიქოლოგიური, რომელიც საფუძვლად უდევს კითხვას. კითხვა არის ამათი ინტეგრირების შედეგი. მე თუ მხედველობით სივრცითი გარჩევა არ აქვს, თუ ფონოლოგია მიჭირს, თუ თვალის გაყოლება მიჭირს, თუ მუშა მეხსიერება არ მივარგა, ანუ ოპერატიული მეხსიერება. და თუ კიდევ მეტყოლებაში პრობლემა მაქვს, აქედან რომელიმე ერთ-ერთი მაინც რო ცოტათი პრობლემური მქონდეს, მე ძალიან გამეჭირდება კითხვა. და ნატიფი მოტორიკას თუ არ მემარგა, ანუ წვრილი მოძრაობა ხელების და თვალი ხელს თუ ვერ გავაყოლე, წერის პრობლემაც მექნება. ზუსტად ახლა ამ საკითხს მივედით. თამა როგორ ხდება მსხვილი მოტორიკის განვითარებასა და ნატიფი მოტორიკის განვითარებაზე? შესაბამისად, ახლა ბარემ დავამთავრებდი ამ აზრს. მე ეს რატო დავიწყე ამ ესეთი გამიხანგრძლივ და ახსნა განმარტება ამ საკითხთან დაკავშირებით, თქვენ მკითხეთ სტრატეგიებთან დაკავშირებით. აი ეს რომელიმე რგოლი თუ არის ჩავარდნილი, სტრატეგიაც ისეთი უნდა ვასწავლოთ, ანუ სუსტი მხარე რაც მაქვს მე, ის უნდა გავაძლიერო, ხო ესეა? სასაკვირველია. ამიტომ მექანიკურად, აი ძალიან ხშირად ყოფილა ჩვენთან ბავშვს რომ მოიყვანენ მაგალითად პრობლემურს, რომელიც ვერ კითხულობს, აი მასწავლებელი დადის, კერძო თამეცადინებს, ბევრს ვარჯიშობს, შედეგი არა აქვს. რაოდენობაზე კი არ არის საუბარი ამ შემთხვევაში, შეიძლება 5 საათი ამეცადინო ბავშვი, მაგრამ იმ სტრატეგიას, მიზანმიმართულ სტრატეგიას, იმ სტრატეგიას ვერ იყენებ შენ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა ფაქტორის გამო აქვს ბავშვის პრობლემა კითხვაში. თუ ეს ფაქტორი არ გავიგეთ და ზუსტად ნეიროფსიქოლოგიური აი ეს ანალიზი და ნეიროფსიქოლოგიური დიაგნოსტიკა ამის საშუალებას იძლევა, რომ ნახოთ ჩვენ სად აქვს ბავშვის პრობლემა. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონ თამარ მსმენელია ხაზზე, გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და შემდეგ დავუბრუნდეთ ისევ თემას. გისმენთ. გისმენთ. დასვით შეკითხვა გისმენთ. გამარჯობათ ქალბატონო მაია. გამარჯობათ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სტუმარს. გამარჯობათ. და მაქვს შეკითხვა. დიახ. გისმენთ. როცა შეშმ პირი ეს ელაპარაკება, ესაუბრება თავის თავს, რა რეკომენდაციებს მოგცემთ, როგორ მოვახდინო მისი ყურადღების კონცენტრაცია? ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მადლობა. საკუთარი თავთან საუბარი ასევე არ არის მარტივად გასაცემი პასუხი ამ შეკითხვაზე, იმიტომ რომ გააჩნია რამდენი წლის არის ეს ადამიანი ერთი, პატარა ბავშვი როცა ესაუბრება თავის თავს, არ აქვს მნიშვნელობა ჩვეულებრივი თუ არაჩვეულებრივი განვითარების, ეს არ არის პრობლემა რაღაცა ასაკში. მოზრდილი თუ ესაუბრება თავის თავს, ამას ბევრი სხვადასხვა მიზეზი შეიძლება ქონდეს. ერთი ის რომ ის არის ასევე მას ჭირდება სოციალური ურთიერთობა და ის მის ნაკლებობას განიცდის, ამიტომ ესაუბრება თავის თავს. ჩვენ ამიტომ უნდა ვიცოდეთ მისი სოციალური გარემო, თუ ეს ესე არ არის, მაშინ შეიძლება მას ელემენტარულად რაღაცა ხმები ესმოდეს და ამიტომ შეიძლება ეს ხომ არ არის დაკავშირებული ფსიქიკურ პრობლემას. შეიძლება
იყოს ფსიქიკურ პრობლემასთან და ანუ ბევრი მიზეზი შეიძლება კონდეს იმას. ფსიქიკური პრობლემის შემთხვევაში ფსიქიკური პრობლემის შემთხვევაში აუცილებელია ფსიქიატრმა შეაფასოს ადამიანი, იმიტომ რომ ეს შეიძლება იყოს ფსიქიკური პრობლემა, შეიძლება არც იყოს ფსიქიკური პრობლემა. ამიტომ ყველა ვარიანტში, როცა პრობლემის მქონე ადამიანი საკუთარ თავს ესაუბრება, აუცილებელია რომ ფსიქიატრმა შეაფასოს პირველ რიგში და შემდგომში უკვე გამოირიცხოს დაუშვათ ეს ფსიქიკური პრობლემა, თუ გამოირიცხება, მაშინ უკვე სხვა სტრატეგია შეიძლება უკვე მიზეზსაც იტყვის ფსიქიატრი, რატო თუ ეს არა ფსიქიკური პრობლემა თუ არა, მაშინ რა არის იმის მიზეზი, რომ ადამიანი საკუთარ თავს ელაპარაკება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, ჩვენ დავუბრუნდეთ ჩვენს თემას, ჩვენ საუბრობდით მსხვილი მოტორიკისა და ნატიფი მოტორიკის განვითარებაზე, აი როგორ უნდა ხდებოდეს ამ მიმართულებით მუშაობა, როგორ დავეხმაროთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს. მე უკვე ერთხელ აღნიშნე, რომ დასწავლის უნარის დაქვეითება როგორც ასეთი მდგომარეობა, ანუ პრობლემები ბავშვის სწავლაში აღმოჩნდება მას შემდეგ, როცა ის შევა სკოლაში. სკოლამდე ეს თითქოს არ ჩანს, მაგრამ საბავშვო ბაღში, შემდგომში ჩვენ უკვე რეტროსპექტულად როცა ვეკითხებით მშობლებს, აღმოჩნდება, რომ სიტყვაზე ბავშვს უჭირდა ველოსიპედზე ჯდომა, არ აინტერესებდა ბურთის თამაში, ან შეიძლება ქონოდა პრობლემები, მშობელი მაგალითად ამბობს, რომ არ მისმენდა, როცა ზღაპარს ვუყვებოდი, ლექსებს ვუკითხავდი, საერთოდ სურათების დათვალიერება არ მოწონდა და პირზე ხელს მაფარებდა, რომ არ წამეკითხო ან არ მომიყვე. ანუ ეს უკვე არის ის ნიშნები, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს იმათ, რომ ბავშვს რაღაცა პრობლემა ქონდა შესაბამისი უნარის განვითარებაში. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ სკოლამდელ პერიოდში ნატიფი, წვრილი, ანუ ხელების ნატიფ მოტორიკაში გადის ხელების და პირის მოძრაობა სხვათა შორის. ორივე არის ნატიფი, ანუ ისეთი მოქნილი და ფაქიზი კუნთების ფაქიზი მოძრაობები. და მსხვილი არის, რასაც ჩვენ ხედავთ, ესე აქტიურად ბავშვი დარბის, ძვრება, ხტება, ცალფეხზე დგება, ეს უნარები თუ არ არის დროზე მომწიფებული სკოლისთვის, ბავშვს შეიძლება შეექმნას პრობლემები სწავლაში. ეხლა ვიღაცა იკითხავს დაუშვათ რატომ, როცა რა შუაში ეხლა მოტორიკა სწავლასთან. ბავშვი თავიდანვე ვითარდება ესე, მეტყველება მერე ვითარდება, მანამდე ვითარდება შეგრძნება და მოძრაობა. იმითი შეიმეცნებს ბავშვის სამყაროს. ამის მერე მოდის მეტყველება და მერე მოდის უმაღლესი ფსიქიკური ფუნქციები, ხო, რომელიც მეტყველებით არის გაშუალებული და ის ფუნდამენტი თუ არა აქვს. აი ხშირია ეხლა შემთხვევები, ეხლა ეს არ არის ამ გადაცემის თემა, შეგრძნებების მოწესრიგება. ანუ სენსორული ინტეგრაცია დარღვეული აქვს ხოლმე ბავშვებს და მე ასეთ ბავშვებს აქვთ პრობლემები სწავლაში, ანუ დასწავლის უნარის დაქვეითება. და ამიტომ თუ ჩვენ ამ ელემენტარულად თამაშით და მით უმეტეს დღეს უმოძრაობის სამყაროში, როცა ბავშვები მიწებებულები არიან კომპიუტერზე, მათ მით უმეტეს ჭირდებათ მსხვილი მოტორიკის განვითარება, იმიტომ რომ ბურთის თამაში, კლასობანას თამაში აღარ არის მოდაში ამასაკის ბავშვებში, ხო ესეა. რა საკვირველია. ქალბატონ თამარ, ყურადღების გარეშე მოიხსენებათ შეუძლებელია ქცევისა და მოქმედების მიზანმიმართული განხორციელება, ან რაიმეს დასწავლა, როგორ მიმდინარეობს ყურადღების კონცენტრაციაზე მუშაობა. ეხლა ესეც ხშირად აქვთ ხოლმე ეს პრობლემაც ბავშვებს და ეს ხანდახან არის ხოლმე მიზეზი, ასე ვთქვათ, ხანდახან არის შედეგი. დასწავლის უნარის დაქვეითების მქონე ბავშვებისთვის ეს შეიძლება იყოს შედეგი, ანუ იმის გამო რომ ვერ ახერხებს დაუშვათ წაკითხვას ან წაკითხulis გააზრებას ან კარგად დაწერას, მე ყურადღების კონცენტრაციაც უჭირს. ან პირიქით, ყურადღების დეფიციტის ეგრეთ წოდებული ყურადღების დეფიციტის მქონე ბავშვების შემთხვევაში ეს სხვადასხვა სტრატეგიები, ეხლა ვისაც ყურადღების დეფიციტი აქვს, მისი ყურადღების განვითარება სპეციალური თამაშებით არის შესაძლებელი სკოლამდე და თვითონ სკოლის ასაკშიც უკვე სპეციალური დავალებებით. და დაუშვათ ვისაც პრობლემები აქვს დასწავლის, შეიძლება მას ყოდეს მხედველობითი ყურადღების პრობლემა. ამას ძალიან კარგად შველის კომპიუტერული თამაშების სხვათა შორის, ეს არის ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მე ვარ მომხრე პირადად ხოლმე კომპიუტერის, როდესაც მხედველობითი ყურადღების პრობლემა აქვს ბავშვს და ძალიან კარგი თამაშებია კომპიუტერული და მეორე არის უკვე სმენითი ყურადღება. ამას ჭირდება სპეციალური ვარჯიშები.
ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ, ჩვენ კიდევ დაგვრჩა რამდენიმე საინტერესო თემა, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი მოსაზრება, რეკომენდაცია საზოგადოებაში დამკვიდრებული სტიგმისა და სტერეოტიპების შესახებ, თუ შეიძლება ძალიან მოკლედ სულ ორი სიტყვით. ზოგადად განსაკუთრებით დასწავლის უნარის დაქვეითებაში ასეთი ბავშვები ძალიან ჩაგრებიან. მათ აქვთ ასე ვთქვათ, ესეთი მიწებებული იარლიყი, ზარმაცის და უპასუხისმგებლო ბავშვის. ეს უკეთესია თუ უარესი ვერ გეტყვით ახლა და შეიძლება ბოდიში ხამ სიტყვით რომ დებილის სტატუსით შეიძლება კონდეთ, ანუ ბავშვი რომელიც ვერ სწავლობს. ზოგადად ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ბავშვის განვითარებაზე შემდგომში რა. შესაბამისად პირველ რიგში უნდა იყვნენ მასწავლებლები ძალიან ფრთხილად და უნებურად არ, იმიტომ რომ მასწავლებლიდან მოდის ხოლმე ეს იარლიყის მიწებება ბავშვების შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა ძვირფასო რადიო მსმენელებო, დასწავლის უნარის დაქვეითება მართლაც არ უნდა იყოს იარლიყი და უნდა გვახსოვდეს რომ ადამიანი რომელსაც ასეთი დიაგნოზი აქვს უპირველეს ყოვლისა ადამიანია ბევრი სხვა მახასიათებლით. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ თამარ გადაცემაში მონაწილეობისთვის ძვირფასო რადიო მსმენელებო, ჩვენი გადაცემა დასასრულს მივუახლოვ და მე გემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. კარგად გრძანდებოდეთ.